ყველაზე დიდი, ყველაზე მტკივნეული და ყველაზე დასამახსოვრებელი, რაც ცხოვრების ბოლომდე მიმახსოვრება იყო, გინესის რეკორდი ვცადე ქალაქ ბორჯომში პირველად და არ გამომივიდა, რაღაცეები ვერ გავთვალე. 2 კვირა ვიწექი საავადმყოფოში, ძალიან ბევრი ტრავმა მივიღე, ძალიან ბევრი დაზიანება, წნევამაც გამიარა და დღესაც მომყვება ის ტრავმები, ისეთ სერიოზული ტრავმები მქონდა. როდესაც რეკორდი დავიწყე და პირველ ცდაზე ვერ გავწიე, მივხვდი რომ ამას ვერ შევძლებდი. უბრალოდ იმდენი ადამიანი იყო იქ მოსული სანახავად, რომ ვერ ავდგებოდი და ვერ ვთქვი რომ არ შემიძლია მე. უბრალოდ მე მათ ვანახე რომ თავგანწირვა შემიძლია იმისათვის რომ ჩემ მიზანს მივაღწიო. მაგრამ ზუსტად 6 თვე ნახევარში მე ეს რეკორდი გავაკეთე და ეს იყო ყველაზე დიდი გამარჯვება პირადად ჩემთვის, ჩემს თავთან. ეს გიორგი ტალახაძეა, სპორტსმენი, რომელმაც შეუძლებელი შესაძლებელი გახადა. ბრძოლა კი დიდ გამარჯვებად აქცია. პირველი წარუმატებელი ცდის შემდეგ არ დანებდა. საკუთარ თავზე მუშაობა გააგრძელა. არაერთი სირთულის მიუხედავად მიზანს მიაღწია და დღეს უკვე მსოფლიო რეკორდსმენია. 5 სატვირთო ჯამში საბუთებით იყო 71500 კილოგრამი, მაგრამ როდესაც სასწორზე ავწვევენ 95,000 კილოგრამს აჭარბებდა კიდევ. და ეს ავტომობილები ერთმანეთზე გადავაბი და ხრებზე ჩავიბი და 6 მეტრზე გავწიე. ეს არავის არ ქონდა დაფიქსირებული, ერთ სპორტსმენს, რო თქვა ინდივიდუალურ რეკორდში არ ითვლებოდა, არცად არ იყო ფიქსირებული და პირველი გავაკეთე მე. გინესის რეკორდამდე იყო 2 ოქრო მას რესლინგში, ევროპის, მსოფლიო თასისა და შავი ზღვის ჩემპიონობა. სულ რამდენიმე კვირის წინ კი პოლონეთში გამართულ ევროპის ჩემპიონატში გიორგიმ 2 ოქროს, 1 ვერცხლისა და 1 ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. გიორგი ტალახაძისთვის კარიერის განმავლობაში მოპოვებული გამარჯვებებიდან ყველაზე დასამახსოვრებელი და ემოციური მაინც არნოლდ კლასიკის ჩემპიონობაა, რადგან ბავშვობაში სწორედ არნოლდ შვარცნეგერი გახდა მისთვის მოტივაცია, გამხდარიყო ყველაზე ძლიერი ადამიანი. მომივიდა მოწვევა და მივიღე მონაწილეობა 2 ოქროს მედალი ჩამოვიტანე ჩემს ქალაქში, ჩემს ქვეყანაში. ძალიან რთული იყო, 3000 სპორტსმენზე მეტი იყო დარეგისტრირებული და იქ ოქროს აღება უბრალოდ არც მეგონა, რადგან როდესაც საწონვებზე მივედით, შეჯიბრის ადგილზე მივედით, ყველა ქვეყნის წარმომადგენელი იყო აბსოლუტურად. ერთ-ერთი ჩემი ფიქრი რაც იყო, მეთქი, ქალაქ ბორჯომიდან და სოფლიდან ჩამოსულა სპორტსმენი, მაგ როგორ უნდა მოვიპოვო მედალი თქო, მაგრამ ისევ და ისევ ჩემ თავს მობილიზება გავუკეთე, ის ჩემი გავლილი გზა გავიხსენე, ჩემი შედეგები, დარბაზში დახარჯული დრო და უფლება არ მქონდა რომ არ დამეხარჯა ჩემი თავი ბოლომდე. ბორჯომელებისთვის გიორგი ტალახაძე არა მხოლოდ ჩემპიონი, არამედ სამაგალითო ადამიანიცაა. მან ბორჯომში თავისი სახსრებით სპორტ დარბაზი გახსნა, სადაც მომავალ ჩემპიონებს ზრდის. მას გულწრფელად სჯერა, რომ სპორტი ახალგაზრდა თაობის წარმატების გზაა. როგორც არ შეიძლება მკურნალობა ექიმის გარეშე, ისეა სპორტი, ისეა დარბაზში ვარჯიში, რადგან მას თავის სპეციფიკა აქვს და თუ არ მოიქეცი სწორად, არ გააკეთე ყველაფერი კარგად, შეიძლება უფრო ზიანი მიაყენო შენს ორგანიზმს. მოუწოდებ ყველას, რომ ივარჯიშონ, ისწავლონ და რაც შეიძლება სწორად მიყვენ თავიანთ ცხოვრების გეგმას. შეუძლებელი არაფერი არ არის, თუ გინდა რაღაც აუცილებლად გააკეთებ. ამიტომ სწორად გამოიყენონ თავიანთი დრო და სწორი მიმართულება მიცონ, ამას ურჩევდი ყველა დამწყებ სპორტსმენს.